საქართველო არის დახუნძული, ნიჭიერი, პერსპექტიული და გაწყვეტილი მონდომებული ახალგაზრდებით. Და ქალაქი ბორჯომიც არ არის გამონაკლისი მათ შორის. გამომდინარე იქიდან, რომ მე თვითონ რაღაც რო გახლავართ ხელოვნების სფეროს წარმომადგენელი, ვიცნობ ძალიან ბევრ ახალგაზრდას და არა ახალგაზრდას, მაგრამ ძირითად შემთხვევაში ახალგაზრდებს, რომელსაც აქვთ ძალიან დიდი ჟინი, რომ შეასრულონ, შექმნან და ჩაერთონ როგორც მუსიკაში, ასევე პოეზიაში, კინოში და სხვადასხვა ხელოვნების სფეროში. მაგალითად, მიმდინარე მომენტში, რომ მე ან ნებისმიერ მსურველს მოუნდეს სიმღერის ჩაწერა, კლიპის შექმნა, ვიდეოს გადაღება და ასე შემდეგ, მას აუცილებლად მოუწევს დიდ ქალაქებში, თქვა, თბილისში წასვლა და ყოველფერს პროფესიონალურ დონეზე უკვე ეგ განხორციელება. ბორჯომი სამცხე-ჯავახეთის ეპიცენტრია, ასე შეიძლება ითქვას, და ამიტომ იქნება შესანიშნავი, თუ ბორჯომში იქნება სტუდია. ეს შეიძლება იყოს შესაძლებლობიდან გამომდინარე მუსიკალური, ანუ ხმის ჩამწერი სტუდია, იგივე ვიდეო, აუდიო ჩამწერი სტუდია. სადაც იქნება იმის საშუალება, რომ ახალგაზრდებმა, დაინტერესებულმა ახალგაზრდებმა პირველი შეისწავლონ ფოტო, ვიდეო, მუს ხელოვნება და შეიძლება ვიღაცამ შექმნას ვიდეო რგოლი. შეგვიღაცამ შექმნას თემი, ფილმი, შეგვიღაცამ შექმნას მუსიკა, პოეზია, პროზა და ასე შემდეგ. და მათ ექნებათ იმის საშუალება, რომ ეს ყველაფერი განახორციელონ და შემდეგ გააზიარონ. თავარი ამ ყველაფერში, საბოლოო შედეგი არის ის, რომ ახალგაზრდა ამოძრეს ტელეფონიდან, ამოძრეს ლეპტოპიდან და ჩაძრეს ინსტრუმენტში, ჩაძრეს კომპიუტერში, ისე ოღონდ იქ სადაც მას ექნება უკვე სამონტაჟო პროგრამების საშუალება, იქ სადაც იქნება კარგი აკუსტიკური პირობები, იქ სადაც მას შეეძლება, რომ ნებისმიერ ტიპის ინსტრუმენტი შეისწავლოს. ჩემი, როგორც ერთ-ერთი რიგითი ბორჯომელის დიდი სურვილია, რომ ბორჯომელ ახალგაზრდებს ჰქონდეს შანსი მიიღონ განათლება მათი ნიჭის და შესაძლებლობის შესაბამისად და გახდნენ ადვილად ვარსკვლავები, რომლებიც ასახელებენ საქართველოს.